მოგესალმებით მეგობრებო, ხშირად დასმული შეკითხვებიდან ერთ-ერთი არის კვება, რაც დამეთანხმებით ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია მეზღვაურთა ცხოვრებაში. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე შემდეგი 15 დღის მანძილზე გაჩვენოთ ჩვენი კვების რაციონი. გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ გემის პროდუქტებით მომარაგება მოხდა რამოდენიმე დღის წინ, ანუ ესე რომ ვთქვათ, ჩვენი მარაგი სავსეა. ეს არის კვების რაციონის პირველი დღის ვლოგი. მოდი ერთად ვნახოთ, შეფასება კი თქვენთვის მომინდია. გაჩვენებთ ახლა საუზმეს პირველი დღისას. მე ზოგადად არ ვსაუზმო ხოლმე, მაგრამ ვიდეოსთვის გაჩვენებთ. გვიანებით ვხვდებით ალბათ რატომაც არ ვსაუზმო. არის ასევე არჩევანი გვაქვს, ყველი სხვადასხვა სახეობის ქეხვი. ჩვენები ჩვენ თვითონაც შეგვიძლია რაღაცა პატარა ტოსტერის მომზადება. ესეც დღევანდელი დღის სადილი. ვახშამი. დალია და დაგიქვერება დარადები, ჰეიფისთვის მარანაში ჩავარადები, თუნდ დაიხშო შენი სული წავიდე.